გიორგი ფხაკაძე, პროფესორი, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტი, არის ჩვენი ბოლოს სტუმარი. ბატონო გიორგი, მოგესალმებით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მთელ გადაცემის მანძილზე ვსაუბრობთ იმ ვითარებაზე, რომელსაც აღმოვჩნდით ჩვენ და რომელსაც ჯანდაცვის მინისტრმა უწოდა ყველაზე ცუდი სცენარი შესაძლო სცენარებიდან. წარსულზე დღეს ნაკლები ვისაუბრეთ. იყო ბევრი შეცდომა, რა თქმა უნდა, რამაც აქამდე მიგვიყვანა, მაგრამ დღეს რა არის გამოსავალი, ამას ვეკითხებით ძირითადად ჩემს სტუმრებს. რეგულაციები გვაქვს, მინიმალური ვაქცინაცია ჩქარდება, თუმცა ეს არ არის საკმარისი და ვირუსის გავრცელება იზრდება ყოველდღიურად, დომინირებს დელტა შტამი. რას ფიქრობთ თქვენ? უახლოეს 2-3 კვირაში რა გველოდება? საალმშვიდობისა, რაც შეეხება მდგომარეობა საქართველოში, მე კიდე 1 ივლისს თქვი, რომ საქართველოს შევიდა მეოთხე ტალღაში, ანუ რა თქვა, ჩვენ ეს მოგწონს თუ არ მოგწონს, მაგრამ ფაქტი ასე არის. სამწუხაროდ იმის მაგივრად, რომ ჩვენ შეგვეჩერებინა ეს ტალღა, არაფერი არ გაკეთებულა და ჩვენ შევუწყოთ ხელი ეს როგორც ცეცხლში რომ ნავთს შეასხამ, ზუსტად ეგეთი სიტუაცია მოხდა და უნდა გვახსოვდეს, რომ ამ პანდემიის ბრძოლაში ჩვენ უკვე მსოფლიოში ყველანი ვიცით, როგორ უნდა ვებრძოლოთ ამ პანდემიას. უკუღმრთელობა არ გამოდის, ანუ ელემენტარული მომენტია, ჩვენ ვიცით რა მუშაობს და ჩვენ ვიცით რა არ მუშაობს. საქართველოს გააკეთა ყველაფერი, რაც არ მუშაობს. აბსოლუტურად, ანუ არაფერი არ დავტოვეთ, ისე რომ აი რაც არ უნდა გაგვეკეთებინა, ყველაფერი გაკეთდა. და ეს ძალიან სამწუხარო არის, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ვინ იხდის ამის ფას? ყველანი ჩვენ აი აბსოლუტურად თითოეული საქართველოს მოქალაქე, გარდა იმისა, რომ 100 ადამიანს მეტი შესაძლოა გარდაიცვალა დღეს ამ კოვიდის გამო და აღარ ვიძახი რამდენი 10,000-ობით ადამიანი არის ინფიცირებული ქვეყანაში. მე არაერთხელ ვიმეორებდი, რომ სტატისტიკა, რომელიც საქართველოში, მე არ ვენდობი დაავადება და კონტროლის ცენტრის ძალიან ბევრ გადადგმულ ნაბიჯებს, იმიტომ რომ ამ ბოლო თითქმის 20 თვის მანძილზე დაავადება და კონტროლის ცენტრი აბსოლუტური დისკრედიტაცია განიცადა ამ ქვეყანაში და დემოკრატიულ ქვეყანაში და სამწუხაროდ საქართველო არის, საქართველო და დემოკრატია რა მოგახსენოთ, ნორმალურ დემოკრატიულ ევროპულ ქვეყანაში უკვე პასუხისმგებლობაც იქნება და პასუხისმგებლობა დემოკრატიაში ნიშნავს ადამიანს და გადადგეს და ჩვენთან გამოდგენ ყოველი 3-4 თვის შეწუხებული სახით, რომ აი იცით, აი ჩვენ ვარ ძალიან მაგრები და შედეგი არის ის, რომ საქართველოში არის ტრაგედია, ჩვენ გვაქვს გენოციდი აბსოლუტურად, ჩვენ ქართველები საკუთარ თავს უწყობთ გენოციდს და კიდე ამისი ბოლომდე აღქმა არ არის და აი ამაზე არის, რომ ძალიან განვიცი და კიდევ ერთხელ გვახსოვთ, გარდა იმისა, რომ ადამიანების სიკვდილზე არის საუბარი, უშუალოდ გარდაცვალებაზე. აქ კიდე ემატება ის, რომ ის ადამიანები, ვინც ეხლა ინფიცირდებიან, ჩვენ ვიცით, რომ გრძელი კოვიდი 30%-მდე ადამიანებს უტოვებს სხვადასხვა ტიპის ეგრეთ წოდებულ გრძელ კოვიდის პრობლემას. ეს შეიძლება ფილტვების პრობლემა, ის გულის პრობლემა, მეხსიერების პრობლემა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ძალიან დიდი სირთულეს წინაშე ვდგავართ ჩვენ ყველანი ერთად. არ ვიცი, ერთ-ერთი გამოსავალი არის ჩვენ ეხლა უნდა ვიყოთ გაერთიანებული როგორც არასდროს. ბატონო გიორგი, ვაქცინაციასთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, თქვენ ბუნებრივი ადევნებთ თვალყურს ვაქცინაციის პროცესს საქართველოში. პრინციპში ბოლო პერიოდში ვაღიარებ ამ გადაცემაში და კიდე გავიმეორებ, რომ მე არ ველოდი, რომ 20,000-მდე შეძლებდნენ ნასვლას და 23,000-მდეც. როგორ ფიქრობთ, არის რესურსი, რომ დაჩქარდეს ვაქცინაციის ტემპი, რამდენიმე გარემოებიდან გამომდინარე? ერთი ეგრეთ წოდებული ანტივაქსერული განწყობები ამ ქვეყანაში, რომელიც რაღაცა ბოლო პერიოდში წამოვიდა წინა პლანზე, არ ვიცი, აქამდე რაღაცა წნარად იყვნენ, შეიძლება იმიტომ რომ ვაქცინა მაინც არ გქონდა. და მეორე სუფთა ორგანიზების თვალსაზრისით NCDC-ს გულისხმობდა ჯანდაცვის სამინისტროს, ну რაც არის ეს არის, ეს ადამიანები გვერგნენ წილად ამ ძიმე დროს და უახლოეს პერიოდში მათ არავინ გამოცვლის, ამიტომ ამ რეალობიდან და ამ მოცემულობიდან გამომდინარე ვილაპარაკოთ. გვაქვს შანსი, რომ ვაქცინაცია რაღაცნაირად დავაწიოთ ამ ჩვენს ამ პროცესს და იქნება ამან რაღაცნაირად გადატეხოს სიტუაცია. თქვენ როგორ ხედავთ ამ ვითარებას? ალბათ ჩვენ არაერთხელ შეხვედრილ და თქვენ იცით, რომ მე ვამბობს უყო ძალიან მწარე, მაგრამ სიმართლეს. რასაც ვამბობ, ძალიან ბევრ ადამიანს არ მოწონს, მაგრამ დროთა განმავლობაში მე ხდება ის, რაც ხდება. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ცეცხლი უკიდია ქვეყანას დღეს. ვაქცინაცია არის ერთადერთი არა, მე და ძალიან ბევრი ჩემი კოლეგა არ მეთანხმება, მაგრამ კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ვაქცინაცია არის ერთ-ერთი უძლიერესი იარაღი ჩვენს
ჩვენს ხელთ, მაგრამ დღეს ამ წუთას ჩვენ რო გავაჭიროთ ის ცეცხლი, რომელიც უკიდია ქვეყანას, ერთადერთი პირველი არის აი ეს სამედიცინო პირბადე. სამედიცინო პირბადეზე უკეთესი გამოსავალი, რომ ჩვენ გავაჭიროთ ის გენოციდი, რომელიც არის ქვეყანაში დღეს, ეს არის პირველი იარაღი. მეორე იარაღი, ეს არის აბსოლუტურად ყველგან ყოველთვის 2 მეტრიანი დისტანცია. არანაირი კონცერტები, არანაირი შეკრებები. ყველა ოფისები უნდა გადავიდნენ დისტანციურზე. აბსოლუტურად ყველაფერი უნდა გადავიდეს დისტანციურზე დღეიდან, იმიტომ აფეთქება არის. და ამის შემდეგ ასევე ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ვაქცინაცია. Pfizer-ით ვაქცინა ჩვენ ვიცით, რომ არის ეფექტური, განსაკუთრებულად ფეხმძიმე ქალებისათვის, განსაკუთრებულად მეძუზური დედებისათვის, განსაკუთრებულად იმ ადამიანს, ვინც არის ქრონიკული დაავადებებით, ყველას თუ რამე ვინმეს ალერგია აქვს და თუ რამე გულის პრობლემა, განსაკუთრებულად ეს ხალხი უნდა აიცრან. განსაკუთრებულად ადამიანი, ვინც არის 60 წელს გადაცილებული, იმიტომ რომ ყველაზე ასე ვთქვათ, მძიმე მდგომარეობაში იქნებიან ისინი თუ დაემართათ COVID-ი და ეს არის გზა. სამივე ერთად, სამი შეიარაღება, ცალკე ერთი არ იმუშავებს, არასწორი მიდგომა, როცა იცი აი ჩვენ მარტო ვაქცინა არის საჭირო, ნიშნავდა ერთ-ერთი ვთქვათ, აი მძიმე როგორც მე ვძახი ტანკი არის, ხო, აი ეს ჩვენი პირბადი არის, აი ჯარისკაცი, რომელიც არის ეს, მაგრამ ბატონო გიორგი, დელტა ვარიანტზე მინდა კითხოთ, აი საუბრობენ იმაზე, იწერება, რომ დელტა ვარიანტი ბევრად უფრო საშიშია იმ თვალსაზრისით, რომ დისტანცია შეიძლება აღარ შველოდეს ამ შემთხვევაში, ვინაიდან ის მხოლოდ რაღაც ჰაერწვეთოვანი გზით არ გადადის, არამედ ჰაერში რჩება და შეიძლება COVID-ი ინფიცირებულთან პირადი უშუალო კონტაქტი არ დაგჭირდეს იმისათვის, რომ გადაგედოს. თქვენ რა იცით ამის შესახებ? ანუ და კიდევ რომ უფრო დიდ მანძილზე ვრცელდება და დაახლოებით ჩუტყვავილას გადამდებობა აქვს ამ დელტა ვარიანტს. ეს ამძიმებს უფრო ვითარებას ბუნებრივია, მაგრამ თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ ამასთან დაკავშირებით, გითხარით თუ შეიძლება, ბევრს აინტერესებს, რატომ არის ეს დელტა ვარიანტი ასეთი საშიში? რაც შეეხება COVID ზოგადად, მოგეთ ასე ვთქვათ, მე კიდე დაახლოებით 6 თვის, რა, 6 მე მგონი 9 თვის უკან დავდე ძალიან საინტერესო კვლევა, სადაც იყო საუბარი, რომ COVID-ი არ არის მარტო ხალხწვეთოვანი, ის აეროზოლით გადადის. აეროზოლი ეს არის ძალიან პატარა წვეთები, რომელიც არის ჰაერში და უფრო დიდ ხანს გრძელდება, აი როგორც აეროზოლი რო არის, რომ წარმოვიდგინოთ, მაგრამ აინდომ არის ხაერწვეთოვანი და აეროზოლი. იმიტომ რომ მაგალითად აეროზოლი უფრო დიდ ხანს რო ჩერდება ჰაერში, როგორც წვეთების მაგალითად უფრო ჩქარავარდება, ეს არის ძალიან დიდი საშიშროება. ერთ-ერთი კვლევა იყო კიდე დადებული 1 წლის უკან, რომელსაც მე გავაზიარე საუბრობ, მაგრამ არავინ არ მისმოდა. ახლა თურმე მნიშვნელოვანი ყოფილა, რომ როცა ადამიანი არის ქუჩაშიც კი და თუ არის მორბენარი ადამიანი 4 მეტრის უკან პრაქტიკულად ვირუსი ჩერდება. ასევე ჩვენ გვაქვს სხვადასხვა კვლევები. ანუ შლეიფივით მიყვება ეს ვირუსი? შლეიფივით მიყვება უკან ვირუსი მორბენალს ვერ მოხდი. იმიტომ რომ ის მარტო ჰაერწვეთოვანი კი არა, ის აეროზოლიც გადადის. ანუ ეს არის ჰაერწვეთოვანი პლუს აეროზოლი. ანუ ძალიან პატარა ნაწილაკებიც კი არიან ჰაერში და ამ პატარა ნაწილაკების შესუქვის პროცესში თქვენ ინფიცირდებით. განსხვავება დელტა ვირუსს შორის და მაგალითად ვუხანური და ბრიტანული შორის არის განსხვავება ის არის, რომ პრინციპი მაინც იგივე არის აეროზოლში, მაგრამ ადრე ეს ვირუსი იყო ნაკლებ გადავდები. მაგალითად, თუ ოთახში იყო, სიტყვაზე ვამბობ, ერთი ადამიანი ინფიცირებული და 10 არა ინფიცირებული, ამ ერთი ადამიანიდან 2 ადამიანზე გადადიოდა, იმიტომ რომ იქ ახლა მედიცინაზე არ ჩავდები, რესეპტორები იყვნენ უფრო მაინც უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ვირუსი თავიდან წამოვიდა ცხოველებიდან, ხო, ეს ცხოველოსებური არის. მაგრამ ადაპტაცია გაიარა, მუტაცია გაიარა ეს ვირუსი და უფრო კომფორტულად გზნობს ადამიანებთან და ეს ნიშნავს იმას, რომ 10 ადამიანი რო არის ახლა ოთახში, 2-ს კი არა, 6 ადამიანზე გადადის ეს ვირუსი. ეს არის განსხვავება, თორემ კონცეფცია როგორც ადრეს გადადიოდა, ისე გადადის, არაფერი განსხვავება არ არის, ელეთოთ უფრო კომფორტულად გზნობს ადამიანებთან და იმенно გახსოვდეს, რომ სამედიცინო პირბადე ყოველ მიზეს გარეშე ყველა 2 წლის ასაკიდან საქართველოში არის კარგი ხარისხის სამედიცინო პირბადეები, აი ასე გამოიყურება და რაღაცა კლაპანებიანი და აი ეს არის ყველაზე კარგი საშუალება, ყველაზე იაფიანი და ხელმისაწვდომი და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და მინდა გადაგიხადოთ თქვენ და ყველა თქვენ კოლეგას, რომ ჩვენ შარშან გახსოვთ ხო ეს იყო დეკემბერი თვე, როცა ჩვენ შევძელით და ამ კომპანიებს ვაიძულებთ პრაქტიკულად, რომ ფასი ჩამოეწირეთ და ხარისხი აეწიეთ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა და ჩვენ გვაქვს ეს იარაღი. გვაქვს და უნდა გამოვიყენოთ ხვალ კი არა დღეს.
ამ წუთას ყველგან ეს ამას უკეთესი არაფერი, იმიტომ რომ ვაქცინის შედეგს ჩვენ დავინახავთ ორ თვეში. აი ეს არის ჩვენ ახლა ვართ ცეცხლში, ვაქცინაცია უნდა გაგრძელდეს, მაგრამ პირველი რაც უნდა იყოს ტოტალური, აი აბსოლუტურად ტოტალური პირბადების გამოყენება ყველგან ყოველთვის შიგნით გარეთ მშრობა ხა 5 კაცი იქნება თქოს ქართველები ვართ ახლა ხო ვიცით ახლა რომ ჩვენ ვართ 4 კაცი ვართ კარგით რა ყველგან უნდა იყოს გადიხარ სახლიდან პირბადე მორჩა და ეს არის ერთადერთი გზა რომ ჩვენ არ კონდეს ის რასაც მე ყველაზე მეტად მეშინოდა და გეუნებოდით საზოგადოებას რომ ხალხო აგვისტოს შუა რიცხვები იქნება უფრო მძიმე ვიდრე ნოემბერი არავინ არ მიჯერებდა სამწუხაროდ ხო შეიძლება რომ ერთხელ მოხდეს ის რომ ჩემს საწინააღმდეგოდ გააკეთოს ის ხალხი ვინც ამის მართვას აკეთებს ბატონო გიორგი კითხვა მაქვს ასეთი მე მახსოვს თქვენ საკმაოდ სკეპტიკურად იყავით განწყობილი ზოგადად თავიდან ამ ახალი ვაქცინების მიმართ და ამბობდით რომ გჭირდებოდათ გარკვეული მონაცემები სანამ თქვენ მიიღებდით გადაწყვეტილებას ბოლოს თქვენ აიცერით Pfizer-ით და აი ჩემს გადაცემაშიც Pfizer-ი მოიხსენეთ კარგად ასე ვთქვათ ჩვენ გვაქვს უკვე ბევრი Pfizer-ი თუმცა ეს არ არის საკმარისი მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის Pfizer-ი მაინც შეზღუდული რაოდენობით გვაქვს და გვაქვს ჩინური ვაქცინები რომლის მიმართ თქვენ იყავით ძალიან სკეპტიკური მე მახსოვს ჩემს გადაცემაში ასევე გვაქვს AstraZeneca რომელსაც ძალიან ცუდი ბედი აღმოაჩნდა ჩვენ ქვეყანაში არა და შესანიშნავი ვაქცინა ზოგადად უბრალოდ ჩვენთან რაღაცნაირად დაითარსა ეს ვაქცინა პირველივე დღიდან როგორ ფიქრობ დღეს უკვე რაც გავიდა რაღაცა პერიოდი ხო აი იგივე ჩინური ვაქცინები შეგიძლიათ იგივე დაბეჯითებით ურჩიოთ ადამიანებს რომ აიცრან ნებისმიერი ხელმისაწვდომი ვაქცინით მე მაგალითად Sinopharm-ით ავიცერი ვიკულიე რა ვიცი ვიკითხე და ერთადერთი ის იყო მაშინ ჩემთვის ხელმისაწვდომი და ჩემმა Sinopharm-მა სასწაული გააკეთა ძალიან ახლო კონტაქტის მიუხედავად მე არ გადამედო COVID-ი გაამართლა მაგალითად. დღეს რას იტყვით? ბევრი ამბობს, რომ ნებისმიერი ვაქცინა, რომელიც ხელმისაწვდომია, გაიკეთეთ. იზიარებთ თუ არა თქვენც ამ აზრს? თუ უნდა ავაგდოთ ვაქცინა? სხვები რასაც ლაპარაკობ, იმათ შეეკითხეთ. ჩემი პასუხი ამაზე ძალიან მარტივი არის. სოფლიოში ახლა არის ყველაზე ძლიერი, ყველაზე ეფექტური, ყველაზე უსაფრთხო ვაქცინა გვაქვს ორი. ეს არის Pfizer-ი და ეს არის Moderna. ჩვენ ეს მოგწონს, არ მოგწონს. მე მაგალითად არ მოგწონს, ძალიან გახარებული ვიყავი, როცა ჯონსონი გამოვიდა, იმიტომ რომ ერთი ვაქცინა არის, მარტო ერთდოზიანი არის, დაბალი ტემპერატურა, დაბალი ფასი და აი მე ესეთი აღთქმები მქონდა Facebook-ზე დავდედი, ისე მე ხალხმა გვიშველება, კი აი ძალიან მაგარია. მაგრამ, სიტყვა მაგრამ რა არის, იცით, კვლევები. ციფრები არის ძალიან ჯი. ჩვენ ეს მოგწონს, არ მოგწონს და სიმართლე საერთოდ ისე ცხოვრებაშიც ასე არის. როცა ამბობს სიმართლეს არავის არ უყვარხარ და ზოგადად აი ვინც ადრე გახსოვთ შუა საუკუნეებში ვინც ადამიანები ცუდ მომტანს მე რას უშვებდი თავს აჭრიდნენ, ხო? ახლა მე იმედი ახლა თავს არ მომაჭრის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში როცა ვამბობ არასხესიამოვნო ინფორმაციას, ვიცი რომ ძალიან ბევრი ადამიანს არ მოწონს და ერთ რაღაცას გეტყვით. ჩვენ უკვე ვიცით უფრო ბევრი ვინდრე იცოდით, მაგალითად 6 თვის უკან, 3 თვის უკან და მე მაგალითად ვიყავი ძალიან დიდი სკეპტიკოსი Pfizer-ის, იმიტომ რომ კვლევები ინფორმაცია არ ქონდა. და მე ვიყავი სკეპტიკოსი ყველას წინააღმდეგი, სანამ მე არ მექნება დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ სხვადასხვა წყაროებიდან მართლა დამოუკიდებელი ინფორმაცია, რომ იმისი ანალიზი გააკეთო, ოკეი, ეს არის კარგი. სამწუხაროდ ჩინურ ვაქცინებს რაც შეეხება, ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი გამოწვევა. ვინაიდან ჩვენ არ გვაქვს ნამდვილად დამოუკიდებელი ექსპერტების მიერ დადებული ინფორმაცია, მაგრამ ის ინფორმაცია რაც უკვე წამოვიდა მთელი მსოფლიოდან, მოდი ასე ვთქვათ, ჩვენ დავინახეთ, რომ არის ბევრი ქვეყნები, რომლებიც არიან აცრილი დაბალ ეფექტური ვაქცინებით, რომლებიც არიან დაბალ ეფექტური დელტა ვარიანტის წინააღმდეგ. მოდი აი ასე გავაკეთოთ. თქვენ როცა აიცარეთ, თქვენ ძალიან სწორად მოიქეცით, ვინაიდან მაშინ სხვა ვაქცინა არ იყო და მეორე, მაშინ დელტა ვირუსი არის. დელტა ვირუსი ძალიან ახალი არის და ჩვენ დავინახეთ, რომ დელტა ვირუსის წინააღმდეგ ჩვენ გვჭირდება, ასე ვთქვათ, მძიმე ალტერნატივია და ეს არის Pfizer-ი და Moderna. რა არის სწორი გზა ამისათვის? პირველ რიგში, ყველანი მაქსიმალურად უნდა ავიცათ მაღალ ეფექტური ვაქცინები. მე როცა ვამბობ, რომ უნდა იყოს ეფექტური ვაქცინაცია, აქ ორი გზა არის. რატო არ სწავლობს სხვა ქვეყნების გამოცდილებაზე? მაგალითად, ის ქვეყნები, სადაც დელტა ვირუსი აფეთქება, არის უყურეს რა არის გამოსავალი, რა უნდა გავაკეთოთ. ერთ-ერთი გამოსავალი არის, რომ მაგალითად ადამიანები, ვინც აიცრენ, გინდა AstraZeneca-ით, გინდა ჩინური ვაქცინებით, გადაწყვიტეს, რომ მაგალითად მეორე ან მესამე დოზა არის
Pfizer-ით, რომ პრაქტიკულად ბოლო ვაქცინა უნდა იყოს Pfizer-ი და ამით ხდება სხვა შორის ძალიან კარგი ბალანსი. ანუ ერთი დოზა AstraZeneca, მეორე დოზა Pfizer-ი და ადამიანის თუმცა მოდით რომ არ არსებობს საერთო აზრი ამ ექსპერიმენტთან დაკავშირებით. ყველას განსხვავებული პოზიცია აქვს და სხვა ქვეყნებში სხვადასხვანაირად წყვეტენ ამ საკითხს და ზოგი ბევრი არ ემხრობა ამ ვაქცინების შერევას, ეგრეთ წოდებულ შერევას. ეს ძველი ინფორმაცია ყველაფერი იცლება, ბოლო ინფორმაციით უკვე ბუსტერი, მე როცა დავიწყე პირველ ლაპარაკი ბუსტერზე, ნუ ახლა მე რასაც ლაპარაკობ, ეს მარტო საქართველოზე არის, მე სხვა ქვეყნებშიც მუშაობ რაღაც საკითხებში და ყველგან ერთ და იგივე სიტუაცია არის. პირველი არის რომ ხელმისაწვდომობა ვაქცინების. ჩვენ გაგვიმართლა, იმიტომ რომ ჩვენ ყვა ძალიან კარგი მეგობრები. ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენ ძალიან დაგვეხმარეს, როცა მოგწეს Pfizer-ი. ჩვენთან ასევე ყვა ძალიან ძლიერი მეგობრები ევროკავშირი. ევროკავშირი ჩვენ დაგვეხმარება. ანუ მე ვიტყვი ვამბობ რომ Pfizer-ით აიცით რომ ვიცი რომ ქვეყანაში იქნება საკმარისი რაოდენობის Pfizer-ი. მაგრამ ის ვაქცინა, მაგალითად თქვენ აიცერით ჩინური ვაქცინით. მე ვფიქრობ რომ თქვენ სწორად მოიქეცით და ალბათ კარგი იქნება რომ თქვენი ბოლო ვაქცინიდან 5 თვეში თქვენ ასევე გქონდეს საშუალება რომ Pfizer-ის ბუსტერი. რა თქმა უნდა, თუ იქნება ხელმისაწვდომი, აუცილებლად გავიკეთებ Pfizer-ს, ოღონდ მას შემდეგ რაც სხვა ადამიანებიც აიცრებიან და ჯერ სხვებს დაუთმობ ამ Pfizer-ს და მე ბოლოს ავიცრები. Pfizer-ით თუ იქნება ქვეყანაში საქართველოში 5% არის აცილი, ახლა ბუსტერზე საქართველოში ჯერ საუბარი არის ეს, როცა ქვეყანაში 60% მოსახლეობის აიცრება, მოდი ასე ვთქვათ, 60%. 60%-ის აცრის შემთხვევაში, როცა ჩვენ უკვე ვიქნებით მეტნაკლებად დაცულები და ერთი ცუდი ამბავი მაქვს, რაც შეეხება დელტა ვირუსს, რაც განსხვავებულია სხვა ვირუსებისგან გამომდინარე, იყო საუბარი მოსაზრება მეცნიერების, რომ მოსახლეობის ზარდი მოსახლეობის 60%-ის აცრა, ალბათ 70% ალბათ იქნებოდა საკმარისი, რომ ეგრეთ წოდებული ჯოგური იმუნიტეტი ჩამოყალიბებული იყო ვაქცინების მიხედვით. სამწუხაროდ დელტა ვირუსმა გვაჩვენა, რომ მოზარდი მოსახლეობის 90% იქნება ასაცრელი, რომ ჩვენ გქონდეს ადეკვატური იმუნიტეტი საზოგადოებრივი და ამისათვის, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მაქსიმალურად ვიფიქროთ იმაზე, პირველი ეფექტური ვაქცინაცია გავაგრძელოთ ქვეყანაში, ძალიან კარგი ციფრები არის, რომ 20-30,000 ადამიანი უნდა ავა ვაქცინაცია დღეში და ეს ძალიან კარგი ამბავია. მეორე ამბავია, იგივე თქვა, ჩვენ ვიცით, რომ შეიძლება არის დაბალ ეფექტური ვაქცინები, მაგრამ მოკლე პერიოდში მაინც გვეხმარება, მაგრამ გვახსოვდეს გრძელვადიან პერსპექტივაში, ჩვენ უნდა გქონდეს სტრატეგია, როგორ მაგალითად თქვენ, როცა გავა 5-6 თვე და ასევე იმ ადამიანებს ეს ფაქტი არის, რომ განსაკუთრებულად ის ადამიანები, რომლებსაც ჭირდება, ის იმუნიტეტი არის უფრო დაბალი, 60 წელს გადაცილებული ადამიანები, ვისაც მძიმე ქრონიკული დაავადებები, ამათ აუცილებლად უნდა შევთავაზოთ მაღალ ეფექტური ვაქცინები. და ამ ჯგუფს უკეთებენ ძირითადად მესამე ბუსტერ დოზას, ყოველ შემთხვევაში ასე არის დასავლეთის ქვეყნებში და ისრაელშიც. ამ განსაკუთრებით დაუცველ ჯგუფებს უკეთებენ. დასასრულისკენ უნდა წავიდეთ ბატონო გიორგი და მინდა ვაქცინებთან დაკავშირებით კიდევ ერთი კითხვა დაგისვათ. ანტივაქსერები ძალიან გააქტიურდნენ საქართველოში. ვიცი რომ თქვენს გიტევენ ანტივაქსერები მას შემდეგ რაც აცრების პროპაგანდირება დაიწყეთ, ასე ვთქვათ. მათი არგუმენტები არის მრავალფეროვანი, მაგალითად თუნდაც ის რომ თუ მაინც დამემართება, თუ მაინც გადამდები ვიქნები, მაშინ რატო უნდა ავიცრა და რას მერჩით დამტოვეთ ჩემს გადაწყვეტილებასთან მარტო და ნუ მაგდებთ სინდისზე, რომ აი ჩემი არ აცრის გამო მე ვინმეს რამეს უშავებ. რას უპასუხებთ ამ არგუმენტს თუ შეიძლება რო გითხრათ? მე არაერთხელ ვამბობდი, რომ ეს მსოფლიოში ჩამოყალიბდა ანტივაქსერული სექტა. ხო ის სხვა სექტები არსებობს და ეს არიან ჩვეულებრივი სექტანტები. მე პრინციპში სექტის ვინც არიან სექტაში ჩათრეული ადამიანების წინააღმდეგ არაფერი არ, იმიტომ რომ ამ ადამიანებზე манипуляცია ხდება სხვადასხვა ტიპის და ისინი არიან ამ манипуляციის ზემოქმედების ქვეშ, მაგრამ ის ადამიანები, ვინც არიან აი ამ манипуляციების შექმნელები და საქართველოშიც არის რამოდენიმე ადამიანი. აი ეს ადამიანები ნამდვილად არიან გამოსაყვანებელი სუფთა წყალზე. უნდა ვნახოთ ვინ არიან, რა არიან და ასე შემდეგ. იმიტომ რომ ესენი არიან მავნე და მე ვფიქრობ რომ ისინი იგივე ადამიანები არიან როგორც ტერორისტები, მაგალითად ალ-ქაიდა. ჩვენს არანაირი განსხვავება არ არის ამ ორგანიზატორებს შორის, მაგრამ ის ადამიანები ჩათრეულები არიან ამ ადამიანებთან პირველ რიგში ჩვენ უნდა ვილაპარაკოთ სიმართლე. როგორი მწარეც არ უნდა იყოს.
როგორი არასასიამოვნოს უნდა იყოს. სიმართლე არის ერთადერთი გზა, რაც მე ვცდილობ ყოველი დღე თითქმის Facebook-ზე მოსახლეობას უხსნი ძალიან მარტივ ენაზე, ძალიან მარტივად თუ რა უნდა გავაკეთო, როგორც მაგალითად სამეცნიერო პირბადე. გახსოვთ რაღაცა ჭიები არის შიგნით, გახსოვთ რამდენი ბრძოლა მომიწია, რომ არ არის შიგნით ჭია, ეს არის სულ სხვა რაღაც, ან მაგალითად ვაქცინებში 1000 უბედურება არის და ასე შემდეგ რაღაცა ჩიპიო, ბლუთუთიო და ასე შემდეგ. მაგრამ ყველაზე მთავარი არის თქვენი დახმარებით უნდა ვილაპარაკოთ რა არის სიმართლე და ასევე უნდა ვთქვათ რომ 100%-იანი ვაქცინა არ არსებობს. ფიზიკურად არ არსებობს, როგორც 100%-იანი. არა მხოლოდ COVID, არამედ სხვა არც ერთი დაავადების, არა მხოლოდ COVID-ის, არა მხოლოდ COVID-ის ვაქცინა, არამედ საერთოდ არ არსებობს 100%-იანი ვაქცინა. მაგას ვამბობ, არც ერთი დაავადების. 100% აბსოლუტურად გეთახმები, 100%-იანი ვაქცინა არ არსებობს. 100%-იანი წამალი არ არსებობს, 100%-იანი მკურნალობა არ არსებობს და 100%-იანი დიაგნოზი არ არსებობს. მედიცინა ჩვენ ვსწავლობთ შესთქმებზე და ჩვენ 100%-იანი როცა ექიმი გეტყვით რომ 100%-იანი გიმკურნალებ ხალხმა ეს არის შარლატანი, ეს არის ექიმბაში დაანებათ ამ ექიმს თავი. 100%-იანი არ არსებობს დიაგნოზი. შეიძლება იყოს 99%, მაგრამ 100%-იანი არ არსებობს. ჩვენი ორგანიზმი არის სხვანაირი. ჩვენ ყველანი ვართ ინდივიდუები და ვართ ძალიან სხვანაირები. შესაბამისად, რა თქმა უნდა, ბოლოს ვიტყვი რომ კვლევები ჩატარა არაერთ ქვეყანაში, სადაც ვაქცინაცია ეფექტურად არის ჩართული. საფრანგეთში უკვე თითქმის 65% მოსახლეობის არის საცილი. დავინახოთ რა ხდება. ვინ არის ინფიცირებული და გარდაცვალების სტატისტიკა. მე შემიძლია ამერიკის სტატისტიკა წაგიკითხოთ, აი ხა ცოტა ხნის წინ დაიდო და მოდი მაყურებელს შევახსენებ, მე წინა ბლოკში ვთქვი უკვე 164 მილიონზე მეტი ადამიანი იყო 2 აგვისტოს მდგომარეობით ორივე დოზით აცრილი, მათგან 0.001%-ზე ნაკლები, ანუ 1507 ადამიანი გარდაიცვალა COVID-ით, თუმცა გართულებული შემთხვევების და გართულებული იყო 0.005-ზე ნაკლები ადამიანის მდგომარეობა, ანუ 7100 ადამიანის ჰოსპიტალიზება მოხდა. გართულებული შემთხვევების 74%-ში პაციენტთა ასაკი 65 წელს აღემატებოდა და 1500 დაღუპულიდან ყოველი მეხუთეს გარდაცვალების მიზეზი სხვა ფაქტორი იყო და არა ვირუსი მიუხედავად დაინფიცირებისა. და გაუსვა ისევ ხას, რომ 164 მილიონი ადამიანიდან, აი ამ რაოდენობის ადამიანებზეა საუბარი. ეს რასაც ნიშნავს საქართველოსთვის, ჩვენ უკვე ვილაპარაკეთ წინა ბლოკში, რომ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ შეიძლება თვეში რამდენიმე ადამიანი გარდაგვეცვალოს სულ, აი ამ მასშტაბის ვაქცინაციას რომ მივახციოთ. ბოდიშ შეგაწყვეტინეთ, გააგრძელეთ სხვა ქვეყნების სტატისტიკით. მე ვფიქრობ უფრო რაღაცა აი მარტივ ენაზე რომ უთხრათ ჩვენ მსმენელებს. ხო იცით, აი ყველაზე ჩქარები მსოფლიოში ხო რაჭაში რო იყვნენ და იმ სოკოროში ჭამას გახსოვთ? ხო და იმ ძაღლს დიახ და აი ძაღლს რო აჭამეს ის ოკო და ვნახო და მე ის ძაღლუკა წავდა და ძაღლუკა მოკვდა ხო და ეს კაცი მოვიდა სად არის ძაღლო მოკვდაო მაგრამ ის მოკვდა რითი მოკვდა მანქანა გაიტანა და არასოყო მოკვდა ხო ანუ პრაქტიკულად ამ ანტივაქსერებს აი ყველაფერი მიზეზი არის რომ ადამიანს ეს ბიოლოგიური ორგანიზმია შეიძლება ადამიანი გარდაიცვალოს იმიტომ რომ მანქანა გაიტანა და არა ვაქცინა მაგრამ ყველაფერს ვაბრალებთ ვაქცინაციას თუ რამე ხდება ყველაფერი ვაქცინაცია არის ეს არის პირველი მომენტი მეორე მომენტი უნდა გვახსოვდეს რომ მოდი ასე ვთქვი მაგალითი რო უთხრა ძალიან მარტივი ჩვენ ვიცით ახლა უკვე დაზუსტებულად ვიცით რომ Pfizer-ის აცრილი ადამიანები რაც უფრო ახალგაზრდები არიან უფრო დაცულები მაგალითად 12 წლის ბავშვებში 94%-მდე არის დაცულობა 60 წელს გადაცილებული შეიძლება იყოს 64%. ეს რაც შეიძლება ზოგი ადამიანი ვერ ხდება რა არის პროცენტი. ეს ნიშნავს იმას რომ მაგალითად როცა მივდივართ ქელეხში და ამ ქელეხში არის 100 ადამიანი და ამ ქელეხში არის სიტყვაზე ვთქვათ 70 წლის ადამიანები არის 100 ადამიანი და ყველა ეს აცრილი Pfizer-ი და გავიდა 2 კვირა ამის შემდეგ და მიტანი არის COVID ინფიცირებული და ასე და არცელებს ამ COVID-ს ამ ადამიანებში 100 ადამიანიდან მაქსიმუმ 35 შეიძლება დაემართოს COVID-ი 35 ადამიანს და 65 ადამიანი იქნება დაცული, არ დაემართება COVID-ი. ამაზე არის საუბარი, რომ თქვენ COVID-ი გეხმარება დაგიცავთ და ის 35 ადამიანი, ვინც შეიძლება იყოს ინფიცირებული, ჯერ ჩვენ არ ვიქნება ინფიცირებული, პირველი, მეორე თუ მე-10 ადამიანი, ამ 35 ადამიანიდან გარდაცვალების შანსი არის 0.07%. ანუ ისედაც რო არ აეცრა, მაინც გარდაიცვალა, მაგრამ შემცირდა თუ არა, ისე იქნებოდა უფრო დიდი სიკვდილობა.
და ელემენტარული მომენტი არის. მოდით ამ 35 ადამიანს დავანებოთ. 65 ადამიანი 60 წელზე გადასიერებული ადამიანი. 65 ადამიანი იქნება აბსოლუტურად დაცული და იმას დაემართება პოსტ-კოვიდური დაავადება, რომელიც არის საშინელება, ხალხს აქვს პრობლემა მეხსიერების, ხალხს აქვს პრობლემა გულის, ფილტვების, თირკმელების. ეს ძალიან ძიმეთ არის გაიკითხეთ მეზობლებში, ახლობლებში, ვინც გადაიტანა კოვიდი 2-3 თვე შემდეგ რაღაც ვერ არის ხალხი კიდე ვერ გამოდიან ამ პოსტ-კოვიდურ მდგომარეობიდან. ანუ ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ეს 65 ადამიანი, ყველაზე სული სტატისტიკით, ხო არის დაცული. ხო არ გარდაიცვლება და რაც თავარია, არაფერი არ დაემართება და ამას უნდა გავაკეთოთ და ის 35 ადამიანი ეს მაინც დაინფიცირდებოდა კიდევ და რაც უფრო ახალგაზრდა ადამიანი, როგორც მე ვამბობ, მაგალითად 12, 18, 20 წლამდე ადამიანებს 34%, ანუ 100 ადამიანიდან მაქსიმუმ 5-6 შეიძლება დაიმართოს და ჩვენ ამითი დავიცავთ ჩვენ კი ბატონო და რაც შეიძლება ნაკლები ადამიანი მოხვდება საავადმყოფოებში და ვინც მოხვდება მათ უმკურნალებენ ხარისხიანად. მე მგონი ძალიან 2-4 ამბავია, მაგრამ მაინც ალბათ ბევრჯერ უნდა გავიმეოროთ ეს ყველაფერი. კი, აუცილებლად. და უნდა აუხსნათ რომ ეს არის ისეთი რამ, რაც ჩვენ ყველანი უნდა გავაკეთოთ და გამოსავლის გზას ყოველთვის არსებობს. პირველ რიგში ჩვენ უნდა გავხსნათ თუ ადამიანი არის აცრილი, აი ეს მინდა კარგად რომ გაიგოს თითოეული ადამიანი მის შენახულად ჩვენ გვისმენს. იმიტომ რომ აი მაგალითად იმ 100 ადამიანი რო ვთქვა, ქერხზე რო არიან, ხო და აი 65 ადამიანი კიდე, მაგრამ ის ნუ მაგალითად 25 ადამიანი ავიღოთ, ხო? ის 25 ადამიანი ჩვენ ხო არ ვიცით ვინ არის ეს 25 ადამიანი, ხო? აი იმიტომ ჩვენ მჭირდება სამედიცინო პირბადე რომ ადამიანი თუ არის აცრილი, ჩვენ არ ვიცით ვის დაემართება და ვის არა. შესაბამისად, სამედიცინო პირბადე კიდევ ერთხელ გვეხმარება, კიდე დამატებითი ბარიერი არის, რომ არ დავიფიცირდეთ და დისტანცია კიდე ერთი დამატებითი ბარიერი და ეს სამი კარგი ბარიერი, პირბადე, დისტანცია და ვაქცინა ერთად გვაძლევს აი ამ ერთიან გამოსავალს. დიდი მადლობა, მოკლედ პირბადე და მარტო ვაქცინა არ გიშვერებს. პირბადე უნდა ვატაროთ მანამ, სანამ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ოფიციალურად არ გამოაცხადებს, რომ პანდემია მსოფლიოში დასრულებულია. გეთანხმებით 100%. ხო, სწორად მივხვდი. კი ბატონო. აბსოლუტურად, იმიტომ რომ პანდემია იქზე ვართ, არ ვართ, მაინც უნდა ვატაროთ. ესე იგი, მთელი უბედურება ამ პანდემიის არის ის, რომ მაგალითად, ვართ სამი ქვეყანა, საქართველოს, სომხეთი, აზერბაიჯანი, ჩვენ რო იდეალურები ვიყოთ, აბსოლუტურად იდეალურად ჩვენ გავაჩერეთ, მაგალითად, ჩაუკეტეთ ქვეყანა, ყველანი ავიცეთ, ყველანი პირბადე, მაგრამ თუ ერთ-ერთი მეზობელი არ გააკეთე იგივე რაც ჩვენ გავაკეთეთ, ჩვენ როგორი დაკეტილებიც არ უნდა იყოს, ის ისევე აფეთქება, იმიტომ რომ გახსოვდეთ, აფეთქება იწყება ერთი ადამიანიდან და მე ვრცელდება როგორც აი მთელი მსოფლიო არის ზიარი ჭურჭელი ამ პანდემიის დროს და არ აქვს მნიშვნელობა აფრიკაში არის მომატებული თუ სადღაც არის, ყველა ვარიანტში მოაღწევს შენამდე თუ ჭკუით არ იქნები. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. გიორგი ფხაკაძე, პროფესორი, საზოგადოებრივი ჯანდაცვის ექსპერტი, იყო ჩვენი ბოლო სტუმარი. დღეს ამით ვასრულებთ.